აზრით დღევანდელი გამოფენა ძალიან მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ წარმოაჩინოთ დანა არა როგორც საბრძოლო იარაღი მაინც და მაინც, არამედ ასევე როგორც ხელოვნების ნიმუში. გამოფენაზე ბევრი პატარა მშობლების შვილებთან ერთად არიან მოსულები და ჩემი აზრით ძალიან კარგი არის, რომ ბავშვები ასეთი კუთხით დაინახავენ დანას, ხანჯალს, ქართულ ტრადიციულ ცივ იარაღს და არა როგორც ვთქვათ საბრძოლო და საომარ იარაღს. ძალიან კარგია, რომ ესეთი შოუ დაიგეგმა, დაინერგა ჩვენს ქვეყანაში. ასევე მონაწილეობდი წინა წელს ამ გამოფენაში. ძალიან დიდი პროგრესია წინა წელსაც შედარებით, უფრო მეტი მონაწილეა, უფრო ფართო აუდიტორია. მოუწოდებ ყველა დანის ოსტატს, წარმოებელს, მჭედელს, ხელოვანს, მიიღო მონაწილეობა ამ შოუში. გაიზარდოს ეს შოუ, გახდეს უკვე საერთაშორისო. შერატონ მეტეხის პალასში ტარდება ნაივ შოუ თბილისი 2023. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ყველა დანის მოყვარულისთვის, კოლექციონერისთვის თუ მწარმოებლებისთვის. დღეს წარმოდგენილი იყო არაერთი ექსპონატი, არაერთი ნამუშევარი, ხელნაკეთი ნამუშევარი, რომელიც სხვადასხვა საქართველოს კუთხეებიდან წარმოადგინეს დანის მწარმოებლებმა. გარდა ქართული ოსტატებისა ღონისძიებაზე თავისი ნაკეთობები წარმოდგენილნი იყვნენ რამდენიმე უცხოელი მონაწილეც. საომაროდ იგეგმება, რომ ეს ღონისძიება გახდება საერთაშორისო და შესაბამისად უფრო მეტი უცხოელი სტუმარი ეყოლება ამ შოუს. ეს არის ძალიან კარგი წინგადადგმული ნაბიჯი იმისათვის, რომ მოხდეს ამ სფეროს უფრო მეტი პოპულარიზაცია და გაცილებით უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს და ჩაერთოს ამ პროცესებში.